მოგესალმებით კიდევ ერთხელ დილამ შვიდობისა პირდაპირ ეთერში ვიწყებთ ინტერაქტივს და თუ სურვილი გაგიჩნდება შეგიძლიათ თქვენ ჩაგვერთოთ საუბარში და ასევე თქვენი შეკითხვა გამოთქვათ თქვენი აზრი ცოტა სპეციფიურ თემაზე გვიწევს საუბარი მაგრამ საკმაოდ საინტერესოა მე მაგალითად ძალიან მაინტერესებს და პირადად მე თითქმის ყოველ დღე რამდენიმე საიტის დახმარებით ვეცნობ ხოლმე ტექნოლოგიურ სიახლეებს უბრალოდ მე თვითონ პირადად ინტერესი მაქვს და მომწონს ეს ყველაფერი და ყოველთვის ვაკვირდები ხოლმე შემდეგ მათ დამოკიდებულებას ძალიან დიდი კომპანიების დიდი ბრენდების დამოკიდებულებას სამომხმარებლო ბაზრის განვითარებისადმი, ანუ მათი დაგეგმარება თუ როგორ ხდება, ძალიან დიდი და საინტერესო ჯგუფი მუშაობს ხოლმე, ამის მეცნიერულ დონეზე აქვს უკვე აყვანილი ეს ყველაფერი, როგორ დაგეგმონ მომავალი ერთი წელი, ორი წელი, რა გააკეთონ. კი, რა გააკეთონ, რა შეთავაზონ და როდის რა დაუანონსონ მომხმარებელს, რომ აი ეს გამოდის და შემდეგ ამის წარდგენა პრეზენტაციებზე ხო აღარა მაქვს საუბარი, მე მოვერიდები კონკრეტულად ბრენდების დასახელებას, მაგრამ აგრე ერთი ორი წლის წინ მახსოვს, ერთ-ერთმა ძალიან დიდმა მწარმოებელმა ბრენდმა გააკეთა რაღაც მორიგი პროდუქტის წარდგენა, ვერც კი ენით აუწერელი იყო, რატო დახარჯამდნენ, ჩემთვის გაუგებარი იყო, მაგრამ მან დათვალა ალბათ, რომ უღირდა, წარმოიდგინეთ 10 ფილარმონიის ხელა დარბაზი უზარმაზარი ორკესტრი თავისი დირიჟორით და აი არ ვიცი რა, უზარმაზარი ხარჯი იქნებოდა, უბრალოდ წარდგენა იყო, მისი მორიგი პროდუქტის გამოიტანეს და ჩვენ ეს გამოუშვეთ ხოლ გაყიდვაში თქვენს. ამ ყველაფერზე მუშაობენ ათასობით ადამიანი მუშაობს ამ ყველაფერზე, შესაბამისად ალბათ უღირდათ და დათო შენამაზე ინერვიული. ჩვენ მსმენელებს მე მინდა მივმართო დარწმუნებული ძალიან ბევრია ისეთი, რომელიც დაინტერესებულია ტექნიკით, რომელიც ყოველთვის ეძებს რაღაც სიახლეებს და შემდეგ ამ ყველაფერს თავის მეგობრებთან ერთად განიხილავს, ასე რომ ჩათვალეთ თქვენი მეგობრები ვართ და თუ გაგიჩნდებათ სურვილი, შეგიძლიათ ახლა დაგვირეკოთ პირდაპირ ინსტაგრამში კითხვა თუ გაგიჩნდებათ მით უმეტეს ჩვენ სტუმართან 24-91-92 ან 24-92-92 ეს გახლავთ ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომრები. რაც შეეხება ამბავს, ახლა რასთან დაკავშირებითაც ვაპირებთ ჩვენ სტუმართან საუბარს. დღეს საქართველოს უნივერსიტეტში ეფლის პროდუქციის განახლების პრეზენტაციის პირდაპირ ჩვენება გაიმართება და ამ ყველაფერზე თუ რა არის დაგეგმილი, როგორ არის დაგეგმილი და საერთოდაც სიახლეებზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან ერთად, რომელსაც წარმოგიდგენთ. წარმოგიდგენთ ჩვენს სტუმარს, ეს გახლავთ UG Lemondo Training-ის მენეჯერი გიორგი ყანჩაველი. გიორგი, დილამშვიდობისა, გამარჯობა. მოგესალმებით. დილამშვიდობისა. Samsung-ი ჯობია თუ iPhone? დაიწყო ჩხუბი. საინტერესო თემის მიმოხილვა რომ არის. ჩხუბი, Mercedes-ის რაღაც რომელი გაასწრებს. ზუსტად კი. საინტერესო კითხვა, თუმცა 9 სექტემბერს სოფლიოში Samsung-ზე არავინ არსებობს, ამიტომ iPhone-ზე ვლაპარაკოთ. აი, ახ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 
ერთ-ერთი პროდუქტის წარმოქმნა ამ ხელა ხარჯით და ამ ხელა ზარზეიმით. ზოგადად მიმართავენ კამპანიები ყოველთვის არის ყოველ წელს ტექნიკის მოყვარულები წელიწადში ორჯერ ძირითადად ხდება ხოლმე წარდგენები, დიდი გამოფენები, IFA თუ არ ვთქვი, ესე არის მისი აბრევიატურა და კიდევ რამდენიმე არსებობს ესეთი, სადაც ხდება ხოლმე გამოვლენ ხოლმე ყველა ცნობილი ბრენდები წარმოებები გამოფენენ თავიანთ მორიგ პროდუქციას და იქ მე შეჩვიდება ხალხი და ამოწმებს და მოკლედ არის ხოლმე ერთი ეს არ ქვია მთელი ამბები, თუმცა ეს კონკრეტული წარმოებებიც არის ხოლმე. რა ხდება სან-ფრანცისკოში დღეს და რა თქმა უნდა შემდეგ რა მოხდება უკვე საქართველოში ამის. ჯერ ამბავი მოყვეთ და მე საქართველოში. ხო, რა შეიძლება მსგავს გამოფენებს, ეს არის ტრადიციული, წელიწადში ორჯერ დიდი კომპანიები მართავენ, ერთხელ როდესაც ძალიან დიდი ბევრად უფრო გრანდიოზული და ზოგადად ეხებიან თავის პროდუქციას, მსგავსი VVDC 2015 ეფლის ან მსგავსი კონფერენცია უკვე პირდაპირ ტრანსლაცია ჩვენ გავაკეთეთ და საკმაოდ დაინტერესდა ქართული მომხმარებელი, იმიტომ რომ დარბაზი აქაც გაივსო, განსხვავებით იმ კონფერენციას ის იყო უფასო და ჩვენ უბრალოდ შორიდან შევცხეთ, რას შეგვიდებიან და რას შემოგთავაზებენ. 9 სექტემბერს ახდება, 9 სექტემბერს ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი და მაღალ გაყიდვადი ტელეფონი iPhone 6-ის განახლებაზე ისაუბრებენ. იცით რომ iPhone 6-ი გამოვიდა შარშან და ეს იყო ყველაზე რეკორდული მაჩვენებელი, მას ჰქონდა ყველაზე რეკორდული მაჩვენებელი, გაიყიდა 80 მილიონი სოფლიოს. გაზაფხულზე გამოვიდა. iPhone 6-ი? ხო. გაზაფხული არა შარშა. ყოველწლიურად გამოდის iPhone-ი სექტემბერში და ყოველ შემდეგ გამოვიდა 6-ი, შემდეგ გამოვიდა 6-ი. ზოგი ნახევარ წელს ერთხელაკეთებს განახლებას და ხო, iPhone-ს აქვს ეს ყოველ წელს სექტემბერში ანახლებს და შარშან რეკორდული მაჩვენებელი ქონდა კვარტალში, ანუ ბოლო კვარტალში საახალწლო გაყიდვაში და მოკლედ წლის განმავლობაში მათ გაყიდეს 80 მილიონი iPhone 6-ი და 35 მილიონი iPhone 6 Plus-ი. ეს ნიშნავს, რომ მათ მოხსნეს ყველანაირ ისტორიული რეკორდები. ეხლა გამოდის ავარაუდოთ ნავარაუდები და ტრადიციულად არ დაარღვევენ თავის წესებს და გამო iPhone 6 SE და iPhone 6 C, რაც განსხვავდება იმით, რომ ყოველ ანუ
ახალი სერვერ მომხმარებელს ცოტათი უფრო იაფი იქნება, ცოტათი მეტი ცვლილებები იქნება, შეიძლება ეს იყოს ზომის შეცვლა ან ეკრანის გაფართოება ან ასე შემდეგ. თუმცა ყველაზე დიდი სიახლე რასაც ელოდებიან, ეს არის სისტემური განახლება, იქნება Siri-ს მიმართულებით, ისინი აპირებენ Siri-ს როგორც პერსონალური ან ვირტუალურ პერსონალური ასისტენტის განვითარებას და ნუ შესაძლებელი იქნება ესაუბრო მობილურს და კითხო ნებისმიერ რაღაცა, რასაც პასუხს მიიღებს, ასე რომ ისე ეს სულ მიკვირდა გამოსვლასთან დაკავშირებით, ანუ ერთი ფაქტობრივად არ არის ჯერ ბოლომდე, ესე ვთქვათ, მოძველებული, უკვე მეორე გამოდის. ყველას თავისი მუშტარი ყავს, ამ ლოგიკით აკეთებენ თუ როგორ არის? მეტყვი რეალურად iPhone 6 არ არის, ხო ჯერ ისე საქართველოში ყველას ნამდვილად არ უჭირავს, იმიტომ რომ საკმაოდ ძვირი ღირს და ამ დროს უკვე iPhone 6 გამოდის. ესი გამოდის. საქართველოში არა, მთელ მსოფლიოში, ანუ iPhone-ი არ არის მასიურ, ანუ მასიურ წარმოებაზე, მაგრამ არ არის შედარებით მაგალითად Android-ის ტიპის ტელეფონებთან. რაოდენობრივად კონკურენციას ვერ უწევს, თუმცა ფასთან დამოკიდებულებაში ეს არის ბევრად უფრო მეტის მომტანი კომპანიისთვის. ყველაზე მთავარი მიზეზი, რის გამოც გამოდის ყოველწლიურად ახალი, ეს არის თანამედროვე ტექნოლოგიების ტემპი. ყოველწლიურად გამოდის მილიონობით აპლიკაცია, რომელსაც სულად ახალი საპორტი შედება თვითონ device-ისგან, ანუ მოწყობილობისგან. მაგალითად, ეხლა როცა ვსაუბრობთ ჩვენ Siri-ს განახლებაზე, რომელიც არის ვირტუალური ასისტენტი, ანუ ეს დაშიდა ძალიან ბევრ აპლიკაციას სავარაუდოდ, იმიტომ რომ მას უნდა ესაუბრო. ეს ფუნქცია შეიძლება არ ქონდა ისეთ განვითარებული, როგორც აქვს iMac-ს, ანუ კომპიუტერს Apple-ის, და შესაბამისად საჭიროა განვითარდეს მობილური მოწყობილობაში. ასე რომ ყოველწლიურად ერთი მიზეზი არის, რომ თვითონ ეს აპლიკაციები, ტექნოლოგიები ითხოვს ამ განახლებას და მეორე არის, რა თქმა უნდა, ბიზნესი. მოდი რა კუთხით შეგვიძლია ვისაუბროთ კიდე, იცი, მე მაგალითად ძალიან ბევრი ადამიანი ჩემსავე ძალიან უყვარს და უბრალოდ შესაძლებლობა არ არსებობს, ხა პირდაპირ თქვათ იმისა, რომ ჩვეულებრივად, თუმცა 1-2 ადამიანი ჩემ სანაცნობოში არის ისეთი, რომელიც აი მისაყვარელ ბრენდს ხაზს იქნება ეს iOS-ი თუ Android-ი არ აქვს მნიშვნელობა, მიყვება, ანუ არ ჩამორჩება, როგორც კი გამოდის, ის მაშინ აბარებს ძილს, ან გადააბარებს სხვას, ან გაყიდის არ აქვს მნიშვნელობა და ყიდულობს ახალს. როგორც კი გამოდის, მაშინვე მიყვება, ანუ ყოველწლიურად ეს განახლებას აკეთებს. შეიძლება წელიწადში ორჯერაც თუ რაღაცა სხვანაირი განახლება წამოვიდა. საქართველოსთვის ამაზე გათვლა, თქვენ როგორ ფიქრობთ? მე არ მიმაჩნია სწორად, იმიტომ რომ მაინც შესაძლებლობიდან გამომდინარე, სწიდველ უნარიანობიდან გამომდინარე, ბაზარი არ იქნება ამის მომართული და არ ამგონია რომ ნებისმიერ კომპანიას ამაზე გათვლა სწორად ამაში ჩაეთვალოს. სავარაუდოდ რომ ის მაქსიმალურად რაოდენობრივად უნდა გათვალოს, არაბათობა ნაკლები გამო თუ რომ იყოს ოფიციალური წარმოადგენლობა, ნაკლები გამოუშვას, იმიტომ რომ სწიდველ უნარიანობა დაბალია შედარებით. თუმცა სურვილი არის ჩემ გარშემო ძალიან ბევრი, ვიცი რომ ძალიან დიდი სურვილით, მათ შორის მეც, დიდი სიამოვნებით ჩემ საყვარელ ერთ ხაზს თუ მიყვები, ყოველთვის მის ახალ გამოსულ პროდუქტს მაშინვე ვიყიდი. წელიწად შეიძლება შევცვლიდი მარტივად რო თქვა ჩემ device-ს, მაგრამ ამ შემთხვევაში მსხვილ უნარიანი მე ამ დონეზე არ ვარ სიტყვაზე. ამდენი ფული არ ყავს. მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ამერიკაში შეიძლება მეტი მსხვილ უნარიანობა შეიძლება კი არა არის, იქაც არსებობს მრავალი პროგრამა, ანუ რომელიც მაგალითად გეხმარებათ, რომ ძველი iPhone თუნდაც 6 მიიტანოთ და გამოიტანოთ ახალს, რაც ჩვენთან არ არის. თავისთავად. ანუ ეს არის კონტრაქტი, საკონტრაქტო ტელეფონებზეა ლაპარაკი. თუნდაც თვითონ კომპანიაშივე განვადებები, რომელიც გეხმარებათ, რომ ბევრად უფრო მარტივად, ანუ პირდაპირ მიხვდა, იყიდა და ყოველთვიურად გადაიხადო თანხა, რაც ნიშნავს იმას, რომ თქვენ გაქვთ ყველანაირი მომსახურება. ინტერნეტის სატელეფონოში და ასე შემდეგ. მოდი, რო არ დავაბნიოთ ფანელი, განმარტოთ, რომ აქ განვადება კი აქაც კეთდება, სხვა განვადებაზე ვარ. აქ ერთ-ერთი მაღაზია განვადებით მოგცემს ტელეფონს, კი ბატონო, სიტყვაზე ან რამე device-ს, მაგრამ ის მოგცემს განვადებით და დაგივიწყებს. მორჩა, იმის აღარ არსებობს. შენ თავლე გადაიხადე. მეორე, რომ თვითონ კომპანიას ან ბანკებში უნდა არა, ეს თავისთავად. და ასე შემდეგ, იქ არის თვითონ კომპანიის განვადება, თუ გოგსა კარგი საკრედიტო ისტორია, ნუ ევროპაში, ამერიკაში ძალიან დიდ პატივს ემენ ამას, ავტომატურად იღებ მობილურს უპრობლემოდ და უკვე გაქვს მუდმივად განახლებული აპლიკაციები და ყველაფერი. თან წელს სავარაუდოდ უკვე ძალიან დიდი სიახლე იქნება Apple Play გამოვიდა, ანუ გადახდის სისტემა შარშან, რომელსაც ჭირდება მეტი მხარდაჭერა, ანუ ვითარდება ძალიან სერიოზული პროგრამა ეს მათი და შესაბამისად ეს განახლებები მობილური მოწყობილობის არის უბრალოდ აი ამ ყველაფრის საპორტი, რომ თუ განახლებ უნებრივ მეტ მომსახურებას იღებ კომპანიისგან და კი ბატონო, ანუ თქვით რომ ხშირად გამოდის, ხშირად იცვლება ახალი, აი თუნდაც საუბრობდით 6-ზე და 6S-ი გამოდის ახლა. რეალურად დიდი ცვლილება, დიდი სიახლე არის რაიმე თუ უბრალოდ აი სახელია რო იტყვიან რომ რაღაცა ახალი გამოდის და არაფერი განსაკუთრებული სიახლე. Ну, Apple 5 და Apple 6 შორის ძალიან დიდი განსხვავება იყო. ეხლა Apple 6 და Apple 6
ეს შორის დიდი განსხვავება არ იქნება როგორც ვთქვით რამოდენიმე სისტემური განახლება და შეიძლება ვიზუალ შეიძლება არის საერთოდ ვიზუალური განსხვავება იქნება თუმცა ეს ყველაფერი რა თქმა უნდა როგორც ვთქვით მიმდევრობაზე ეს უკვე რელიგია მე ვარ ამ რელიგიის მიმდევარი და მე ვჭირდება ახალი რაღაცა მოწყობა რომელთა სული რომ მე დავამტკიცებ რომ მე ისევ ეს ვარ ხო ნუ შეიძლება საერთოდ თანამედროვე საერთოდ არ გამოიყენო ის განახლება ზოგადად ამ შემთხვევაში არ მომხდარა ზოგადად მომხდარა მაგრამ აი რაღაცა წყნარად ახალი ახალი მომხდა ერთი წელი არ მაქვს ნამდვილად რაღაცა დაადებენ თავს და მიყვებიან ბოლომდე რა თქმა უნდა თქვენ არ ხართ ხედველობაში უბრალოდ აიფონი უნდა კონდეთ საქართველოში რეალურად არ იყენებენ საერთოდ საქართველოში უფრო არის ეს მიმდევრობა რომ მე ვარ ანუ ეს რაღაცა ერთგვარი შენ საკუთარი თავის მიკუთვნილება რომელიღაცა საზოგადოების ჯგუფთან რომ მე თუ აიფონი მაქვს ესე იგი აიფონის მქონე ხალხთან ვარ კი არა ნუ მოდი ჟარგონზე თქვა რაღაცა სვეცკობაში ითვლება ხოლმე და ხშე შემთხვევაში ეს ტიპაჟის ერთ-ერთი განსაზღვრელი ნაწილი გახდათ ის ანეკდოტებადაც კი იქცა ეს დამოკიდებულება იმიტომ რომ რაღაც ირგველი გაყიდა აიფონი იყიდა და ასე შემდეგ და ასე თუმცა მარტო აიფონზე არის სხვა რამეებზეც ვრცელდება ეს ყველაფერი ანუ პრინციპში მე მგონი ჩვენი ბაზრის მზაობას მაინც მეც ასე ძირითადად უკავშირებ აი იმ პროგრამებს იმ საჭიროებებს რაც აქ არ არსებობს იმისათვის რომ გაუადვილო ადამიანებს ისეთ ერთხვა თუნდაც მე როგორც მე ვარ და ძალიან ბევრია ჩემნაირი ვინც ერთბაშად ვერ იხდის და ასე კონტრაქტით შეესთავაზო რაღაცა ისეთი ფორმით რაც ყველა წამყვან ქვეყანაში არის მე მგონი იქ ისე ეგრეთ წოდებულ სიმ ფრი ვერსიებს არ წყიდულობენ ყველა ყიდულობს კონტრაქტით თავის ქვეყნისთვის განკუთვნილ იმ და უფრო იაფიც უჭდება უფრო წნარათაც არის და შემდეგ ჩანაცვლებაც უფრო ადვილია მისთვის ასე რომ ჩვენთან ეს სერვისი სამწუხაროდ არ არის და ნუ იმედი მაქვს მალე იქნება ჩვენთან სამწუხაროდ ძალიან ბევრი სერვისი არის დაბლოკილი ჩვენ ქვეყან ჩვენ ქვეყნისთვის ან როგორც საქართველოსთვის მიუღებელია ზოგიერთი ალბათ იმიტომ რომ ოფიციალური წარმომადგენელი არ არსებობს წარმომადგენელი არ არსებობს და ბევრი აპლიკაცია არ არის გათვლილი ზოგიერთ ქვეყანაში ზოგიერთ ქვეყანას რაღაც აპლიკაციას რო ქმნი ის არის გათვლილი რომელღაცა კონკრეტულ ქვეყნებში ან რაღაცა ქვეყნების ჯგუფზე თუმცა სამწუხაროდ საქართველო ამ ქვეყნების ჯგუფში ხშირად არ ხვდება შესაბამისად როდესაც ვსაუბრობთ აიფონის Apple-ის მომსახურებების ბოლომდე გამოყენებაზე ჩვენ ალბათ ვერ ვიყენებთ 10%-საც კი თუ არ ვარ დეველოპერი თუ არ ვარ ამერიკის რაღაც კარტის მფლობელი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ შესაბამისად ჩემი აზრით iPhone ანუ Apple-ის პროდუქციის ბოლომდე გამოყენება ხოლმე იმ დეველოპერებისთვის არის ხელმისაწვდომი რომლებიც მართლა ერკვევიან ამ ყველაფერში ფულს ხარჯავენ იმიტომ რომ თითოეული აპლიკაცია უმრავლესობა ყოველ შემთხვევაში არის ფასიანი და ასე შემდეგ განსხვავებით Android-ის მოწყობილობებისგან რომელიც ბევრად უფრო მარტივია ქართველი მომხმარებლისთვის იმიტომ რომ აპლიკაციების ზემის გატეხვა ხო, ეს თავის თავად ამაზე არც არის საუბარი. არ ვიცი რამდენ საქართველოს მე მგონია რომ არც ისე პატარა ბაზარი იქნებოდა, მაგრამ ეს ალბათ მომავლის ამბავია და ხომ მე ვერ ავიღებ ტელეფონს და ვერ დაურეკავ დიდ კომპანიებს, რატომ არ აკეთებ თქვენ წარმომადგენლობას საქართველოში, რადგანაც ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არ, რადგანაც მე როგორც კლიენტი როცა მივდივარ და ვყიდულობ მწარმოებლისგან, მარტივად რო ვთქვათ, ვინც დაამზადა იმისგან ვიღებ ძალიან ამარტივებ ახლა ურთიერთობას და მისგან ვიღებ გარანტიას და მასთან მაქვს მე ურთიერთობა და არა რაღაც გავგებარ შუალედურ მაღაზიასთან რომელმაც მომყიდა და არაფერი აღარ აინტერესებს. ანუ ეს სულ სხვა ურთიერთობა უშუალოდ მწარმოებელთან მიმართებაში და ალბათ არც ისე პატარა არის როგორც ქვეყანა საქართველოს ჩემი აზრით. ალბათ დროის ამბავია რომ ეს ყველაფერი იყოს და შესაბამისად როგორც რითაც დავიწყეთ საუბარი, რა თქმა უნდა, მისი საქართველოს ბაზრის მზაობაც უფრო მეტი იქნება ტექნოლოგიური სიახლეებისა და ისინი და ჩვენი დამოკიდებულება იციან ქართველების, იმიტომ რომ მართლა როგორც ათო თქვა თირკმელს ღიდიან და აიფონზე გამოკიდებულება იციან ამას იმაზე პეტიციაც იყო ინტერნეტში გაშვებული საკმაოდ დიდი რაოდენობა დააგროვახმებს ასევე ჩვენი თხოვნა იყო მთავრობის მიმართ ეკონომიკის სამინისტროს მიმართ რომ მსგავსი მიმართულებებით ეაქტიურა კომპანიებისთან და ვიცით რომ აქვთ მათ კონტაქტი Apple-თანაც და Google-თანაც და საუბრობთ უახლოეს მომავალში რაღაცა განახლებები მოყვება ამ ყველაფერს და რაღაცა პოზიტიური ჩვენი ცვლილება მოხდება. დაჩაგრულოთ არ ვიზნოთ ხოლმე თავს ხანდახან. კარგი, დავუბრუნდოთ დღევანდელ საღამოს, იმიტომ რომ ჩვენ მსმენელებს შორის დარწმუნებული ვარ, ბევრია ისეთი, ვისაც აინტერესებს, სად ხდება, როგორ ხდება, როგორ შეიძლება მიიღონ ნაწილობა ამ საღამოში. გითხრათ, ხო, ყველაფერი დეტალები. სამოვიდნენ. ეს არის საქართველოს უნივერსიტეტის აკაძის მოედანზე, მეოთხე კორპუსი, 519 ოთახი, სადაც შეიკრიბებიან ძალიან ბევრი Apple-ის მომხმარებელი, მოყვარული და გულშემატკივარი, იქ იქნება
პირდაპირი ჩართვა კალიფორნიიდან, ანუ 9 საათზე დაიწყება თბილისის დროით და ჩვენ პირდაპირ გავეცნობით იმ პრეზენტაციას და ამ პრეზენტაციას ხშირად ეს ორკესტრები მაგუცები ეფის კონფერენციებზე ორკესტრები არ არის, თუმცა ესეთი გრანდიოზული და ესეთი ძლიერი კონფერენციები არის, რომ დარწმუნებული ვარ თითოეულ მაყურებელს დაინტერესებს და ნუ გავეცნობით პირდაპირ ეთერში რა განახლებები ექნება iPhone შემდეგ iPhone-ს, iPhone 6s. Და გაუზიარებთ ერთმანეთს ემოციებს. Კი, განახლებით მაინც არ ვიცით რას აპირებენ. Კი, როგორ არის ამის ისეთი ყველაფერი? აა, წარდგენა. წარდგენა არა, წარდგენა მუდმივად ორიგინალურია, ნუ სავარაუდოდ დიდი ეკრანის ფონზე გამოვა ერთი პიროვნება, ეს პიროვნება ყველასთვის ცნობილია, ვინც იქნება და წარადგენს თავის მარტივად ხელში დაჭერილ iPhone 6s და ისაუბრებს რა იქნება მაშინ, თუმცა რა თქმა უნდა ამ ყველაფერს მოყვება მე დიდი განხილვები და იქვე ხდება ხოლმე კონფერენციაზე ადამიანების პოვნა, პარტნიორების პოვნა და ასე შემდეგ, ჩვენ ეს ფუფუნება არ გვექნება, თუმცა ჩვენ შეგვიძლია ვიპოვოთ ერთმანეთი აქ საქართველოში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კომპანიის წარმომადგენელი მოდის, ვინც დაგვიდასტურა, არის რამოდენიმე სატრენინგო ცენტრის წარმომადგენელი, მათ შორის ჩვენ სატრენინგო ცენტრი ვართ და იქვე ვისაუბრებთ, ჩვენ გვაქვს iOS-ის კურსები, ანუ დეველოპერებისთვის ეს კიდევ ყველაზე დიდი სამყაროა, იმიტომ რომ თუნდაც ახლა iPhone შეიძლება გაიყიდა 80 მილიონი, მაგრამ დეველოპერები, რომელიც პროგრამას წერენ, ყოველწლიურად გამოიმუშავებენ $5 მილიარდს, რაც ნიშნავს, რომ ნუ გლობალიზაციის პირობებში საქართველოში, რომელიც მუშაობს აპლიკაციებზე, შეიძლება მისი აპლიკაცია გაიტანოს სოფლიოში და ნებისმიერ ქვეყანაში იყიდონ ეს აპლიკაცია და ის $5 მილიარდი და რაღაცა ნაწილი თვითონ საინტერესო კომპანიები შეიქმნა ამ ბოლო წლების განმავლობაში, რომლებიც მუშაობენ ამ დეველოპინგზე და ძალიან საკმაოდ წარმატებულად და ყავს რამოდენიმე უკვე success story, ან წარმატებული ისტორია, რომლებიც უკვე შეძლეს მილიონობით დოლარის გამომუშავება, რა ძალიან მაგარია და ნუ გულშემატკივრობთ მათ, რა თქმა უნდა, ქართული კომპანიები. ისინი ჩვენ გამოირჩევიან რაღაცა ნიჭიერული პროგრამისტული დამოკიდებულებებით და ხედვებით, ხშირად გამიგია რაღაც საინტერესო პროგრამა, აპლიკაცია დაიწერა ქართლის მიერ და ასე შემდეგ ზოგადად. ეს ცალკე თემა და შემდეგ ინტერაქტივისთვის შემოვინახოთ. მადლობა უნდა გადაგიხადოთ სტუმრობისთვის, წარმატებულ საღამოს გისურვებთ. კიდევ ერთხელ მსმენელს შევახსენებთ, რომ თუ ეს ყველაფერი დაგაინტერესებთ, საქართველოს უნივერსიტეტში მეოთხე კორპუსის 519 აუდიტორიაში შეგიძლიათ მიბრძანდეთ საათი რომელია? საღამოს 9 საათზე. ჩვენი სტუმარი კი იყო UG Lemondo Training-ის მენეჯერი გიორგი ყანჩაველი. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, კიდევ ერთხელ დრეებით. დაგემშვიდობებით.